ეხ, რა გითხრა საქართველო? ვის მივენდოთ, რა გირჩიო? მთავარია გემსახუროს, ვინც არ უნდა აირჩიო. ბევრი კარგი რამ გაკეთდა. კარგზე განა ვინმე უბრაზობთ, მაგრამ ვგონებ მთელი ეს დრო გვიჯობს ჯამში შევაფასო. უმეტესად რა გვესმოდა? ეს მოუკლავთ, იმას შია. ის ტყუილა დაითხოვეს დღეს კი საქმე იმაშია, რომ იმედი ჩაკვდა ხალხში. ყოველი დღე ფერდობია და იმდენმა გადააგდო ვეღარავის ენდობია. უფლის გზაზე მღაღადებლის ხმა არ ისმის არსაიდან. მორიგ იმედგაცრუებას ალბათ ვეღარც გადაიტან. ამიტომაც გმართებს ფიქრი. ყველა ომში ჭკუა მარჯვობს და ვიღაცა იქნებ არც ღირს, რომ კალამი გაისარჯოს. გარეშე მტრებს ვინ ღამოთვლის. შიდა მტრობაც ხშირად გვტკუნავს. ათეული წლებია, რომ წაღმა სლის გზა წრეში ბრუნავს. ხსნა კი ახალგაზრდულ ძარღვთა ერთობლივი ცდა ღონის, როცა ხალხის სიყვარული ტახტის ტრფობას გადაწონის, ჩვენც უთუოდ გვეშველება. წამს გამჩენი იზამს იმდენს, რომ ზვიადის მზე თუ ვერა, მსგავსი მაინც ამოგწყინდეს. დღეს კი როცა მტკივან მზერით ჩვენს ბედკრულერს დავაცილებ, ხვალაც მოქალაქეობრივ რწმენას თვალს ვერ ავაცილებ. მე მივდივარ არჩევნებზე. გულს ვერც ერთი ეწყობიან, მაგრამ იმას შემოვხაზავ, ვინც ცოტათი სხვებს ჯობია. თუ ქვეყანა თავს გემხობა და შენც მკერდში გული გიდევს, მაფშალია მოვალეა სიმართლისთვის აღიღინდეს. მე ვერ გამსჯი დღეს მოღვაწე პოლიტიკურ ფრთათა დასებს. ბოლოს ყველას ნადიტკაცარს ისტორია შეაფასებს. რა გითხრათ ქართველებო? ვის მივენდოთ, რა გირჩიოთ? მთავარია გვიერთგულოს, ვინც არ უნდა ავირჩიოთ.